ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წევრები სტუმრობთ იმ სტამბებს, რომლებშიც სადაც იბეჭდება ბიულეტინები. ხო არ არის რაიმე პრობლემა, ხო არ არის რაიმე შეფერხება. ჩვენი წევრები, ვინც არიან მომაგრებული ასევე ადგილობრივი საბჭოს კომისიის წევრები, ადგილზე იმყოფებიან, მუდმივად აკვირდებიან პროცესს და იმედია არაფერი დაუგეგმავი შეფერხება არ გვექნება. ჯამში იბეჭდება 8.250.000-მდე ბიულეტინი, ეს 4 ტიპის, ანუ ადგილობრივი მაჟორიტარული, ადგილობრივი პროპორციული, თბილისის მერის და მაჟორიტარული საპარლამენტო.